ყველა კითხვაზე პასუხი იწყება ბ ასოზე. პირველი შეკითხვა. ვინ არის ბარსელონას ისტორიაში ყველაზე ცუდი ფეხბურთელი? პირველი ბუზე ბუსკეტსი მომაფიქრდა, მაგრამ ბუსკეტსი რო ვთქვა, მაგარი უნამუსო ვიქნები და ბრაითვეიტი იყოს. კი, ბრაითვეიტს ვეთანხმებით მე მგონი, ხო? სწორია, 1-0 ვაგრძელებთ. მოკლედ, თამაში არის 4-მდე, გამარჯვებულს კი ვაჩუქებთ ბოტპლუსის ერთწლიან გამოწერას. შემდეგი, ვინ არის მესის მამა მესის შვილისთვის? ბაბუა. კი, ბაბუა. სწორია, 2-0. რა ქვია გერმანიის საფეხბურთო ჩემპიონატს? დაგასწრო კიდე. ბუნდესლიგა. ეგა, კი, 3-0. რომელ მეკარეს გაუტანა მაკრატელა რონალდომ? სწორია, ეგ არის 3-1, აბა თუ დაძაბავს ვნახოთ. მეხუთე შეკითხვა. რომელია საქართველოში საუკეთესო მიტანის სერვისი? Bolt Food. ეგა, სწორია, Bolt Food-ი. თქვენს გეტყვით, რომ უამრავი შეთავაზებაა Bolt Food-ის აპლიკაციაში, ამიტომ გამოიძახეთ. თან ყველა შეკვეთად დროულად მოაქვთ, რაც მთავარია. მეექვსე შეკითხვა, აბა აქამდე ქევ. საიდან არის წარმოშობით დე ბრუინი? ბელგია. სწორია, 3-3 და საბოლოო მეშვიდე შეკითხვა გადამწყვეტი. რომელ კლუბში თამაშობს ფეხბურთის გოუთი ანტონი? ბეტისი. ეგა, საიდან 3 როლიდან შემოგიბრუნა. ბრავო, 4-3 და ბოლტ პლუსის ერთწლიანი გამოწერა შენ გილოცავ.